მაკა ბოჭორიშვილმა დღეს თავის ინტერვიუში მშვიდობის ნაცვლად სტაბილურობა რომ ახსენა, თითქოს რაღაც ბავშვობის მოგონებამ გაიღვიძა ჩემში. ალბათ ბევრს არ გახსოვთ და მოქალაქეთა კავშირს ჰქონდა ესეთი წინასაარჩევნო სლოგანი: სტაბილურობიდან კეთილდღეობისაკენ. მოკლედ, ერთი მაშინ ჰქონდა სტაბილურობა და მეორე ეხლა. მეორე სლოგანიც ვნახე, იქ ოჯახის კეთილდღეობაზე იყო საუბარი, ეხლა ოჯახის სიწმინდეა უფრო ესეთ პოპულარული. ერთი სიტყვით, welcome back to the future. კეთილი იყოს თქვენი დაბრუნება მომავალში. აი ესეთი მდგომარეობა გვაქვს დღეს. ძალიან შორსაც არ წავსულვართ.